თბილისში ისევ თოვს ძლიერმა ნალექმა პრობლემები შექმნა გზებზე. თითქმის ერთი კვირაა გარესამყაროსაა მოწყვეტილი წავკისი. მოქალაქეები სამსახურსა და სასწავლო დაწესებულებებში მისვლას პრაქტიკულად ვეღარ ახერხებენ. ამბობენ, რომ მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ითხოვენ დახმარებას, მათ შორის უკვე პირველადი მოხმარების საჭიროებებით, რადგან პროდუქტის მომარაგებასაც კი ვერ ახერხებენ. ნიკა საჯაიას ჩავთავთ ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში, მისგან გავიგებთ რა ხდება ახლა ადგილზე. ნიკა, გისმენთ. თავნა ადგილზე ისევ არის პრობლემები, განსაკუთრებით შიდა გზებზე, სადაც მოსახლეობა ვერ ახერხებს გადაადგილებას. ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ მათ არამხოლოდ ავტომობილით, არამედ ფეხითაც გადაადგილებას კი უჭირთ. ამ ყველაფერს თანემატება ის, რომ ნალექი ისევ არის შენარჩუნებული. აი, შიდა გზებზე შეგვიძლია ვნახოთ სიტუაცია როგორია. ხედავთ, რომ საკმაოდ მაღალია თოვლის საფარი, აი უკან სახლებთან თქვა ჩვენს კი გვიჭირს ჯერჯერობით, რომ ავიდეთ და ერთადერთი ტრაქტორი ვნახეთ, რომელიც ადგილზე შიდა გზებზე მუშაობს, თუმცა როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, ეს თავიანთი სახსრებით მოახერხეს ის, რომ შეეძინათ საწვავი და ეს ადამიანის, რომელიც ახლა შიდა გზას წმენს, არის აქ მცხოვრები ადამიანი. ვკითხეთ და დავინტერესდით, დაუკავშირდნენ თუ არა შესაბამის სამსახურებს თავად ეს ადამიანები და რა პასუხი მიიღეს. ისინი ამბობენ, რომ არის დაპირება თითქოს იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდება გზების გაწმენდა, თუმცა როგორც თავად გვეუბნებიან, არც შიდა საკომუნიკაციო გზებზე და არც ცენტრალურ მაგისტრალზე მათ არ უნახავთ მერიის წარმომადგენლები, რომლებიც წმენდნენ გზას, და ასევე არც ტექნიკური მარილი არავის არ დაუყრია. შედეგად, ნაწილი საუბრობს, რომ მათ უკვე აქვთ პრობლემა სურსათთან დაკავშირებით. მაღაზიებში, როგორც ერთ-ერთმა ადგილობრივმა გვითხრა, პური აღარ იშოვება, რაც არის დამატებითი პრობლემა. ასევე სამსახურებში ვერ ახერხებენ ადამიანები წასვლას და პრაქტიკულად სკოლის მოსწავლეებს სასწავლო პროცესი აქვს შეჩერებული, იმიტომ რომ დითოლობის გამო სასწავლო დაწესებულებამდეც ვერ მიდიან. აღსანიშნავია ის, რომ სოფელ წავკისში ადგილობრივების გარდა თბილისიდან, ასე ვთქვათ, ქალაქიდან ამოსული ადამიანებიც არიან, რომლებიც გადაადგილდებიან დაბალი განმალობის ავტომობილები და ისინი შეიძლება ითქვას, რომ არიან ჩარჩენილები და ამ დრომდე ვერ ახერხებენ, რომ დატოვონ წავკისის ტერიტორია. მე ვიმყოფები, ესე იგი, ზუსტად სოფელ წავკისში და არა იქ სააგარაკე ტერიტორიაზე. ის უფრო ახლოს არის მაინც ძირითადი გზიდან და ძირითად გზასთან, ვინც ახლოს არის, კიდევ რაღაცა ძირითად გზამდე მაინც მიდის მანქანით და მერე უკვე ფეხით. მე ფეხით ვერ გავივლი და ვერც ერთი, ესე იგი, ჩემი თანასოფლელი, ვინაიდან სადღაც 3 კილომეტრამდე არის უზარმაზარ თოვლში, 3 კილომეტრამდე ტერიტორიას ვერ დაფარავ. ამ 5 დღის განმავლობაში არ გამოჩენილა არც ერთი, ეგრეთ წოდებული, არ ვიცი, ტრაქტორი, რაღაც მანქანა, რომელიც ან მარილს დაყრეს. სამსახურში ვერ დადიან ბავშვები, სკოლაში ვერ დაყავთ. აბსოლუტურად ვართ აი ეს გამოკეტილები მხოლოდ ბუნების იმედზე, რომ ოდესმე მზე გამოვა და დაადნობს ამ თოვლს. შემიძლია გაჩვენოთ, რომ ჩემს ზურში მაგალითად აი თოვლი ჩემს სახლის გარშემო არის, ჩემზე უფრო მაღალი. აი ასეთი თოვლი მე მარს მაკურიანში და ზუდახურში არ მინახავს. რაც თოვლი დაიწყო, ეს ამ სოფელ პატრონია ეხა. ყველას უნდა სკამი აეჩვენ, დაშვენ სკამზე და მოვიდნენ აქ, მოხედონ ხალხსა. მე წერეფერი ავინა ჩვენ. დიახ, შიდა გზები საერთოდ არ არის გაწმენდილი. არა, ის გაწმენდილი. ისაც უბანში, აი ვქირობთ ტრაქტორზე, ისევ წმინდათ უბანში. ანუ ეხა ეს რაც გაწმენდილია მოსახლეობამ გაწმენდა. მოსახლეობამ გაწმენდა, აქ თავრობა არ მოსულა. კი ბატონო, მარილიც არ არის დაყრილი. არც მარილი, ყველად გამოდის ის გზების დეპარტამენტი და ის აცხადებს 3000 ტონა მარილი დაყვებს. არ დაყარა ეგ ბატონოს. რომელი ხაშლა მას დააყარა? ცხადია ვერ ამოდის, ანუ ჩოლობრივი წავკისი, როგორც მოგიხსენება, თბილისზე კუთვნის და თბილისის ავტობუსი მოძრაობს, 4 ნომერი ავტობუსის გზა სრულად დაფარულია თოვლით. თოვლის დალაგებას და თქვათ ეზოს გაწმენდას არ მთხოვთ, უბრალოდ ცენტრალური გზა, სადაც ავტობუსი დადის, ის მაინც რომ გაიწმინდოს და იქიდან მე უკვე შევძლებ ჩვენ თვითონ, თქვათ ბავშვის სკოლაში დაყვანა, სამსახურებში ვერ დავდივარ. Thank you.
ასეთი ადგილზე ვითარება ადგილობრივები ეთხოვენ დახმარებას განცხადებას სულ რამდენიმე წუთის წინ გაკეთდა თბილისის მერიაშიც და მთავრობის ხდომის დასრულების შემდგომ დედაქალაქის მერმა ჟურნალისტებთან აღიარა პრობლემები თუმცა კახაკალაძე აღნიშნავს რომ შესაბამისი ტექნიკა ადგილზე ვერ მუშაობს უამინდობიდან გამომდინარე ის გარკვეულწილად მიმართავს ადგილობრივებსაც რომ დაეხმაროს სამსახურებს და ესე ვთქვა თავიანთ ქუჩებზე თავადაც მოაწესრიგონ და გაწმინდონ გზის საფარი ის ასევე საუბრობს რომ ხდება ტექნიკის მობილიზებაც ასევე ტექნიკური მარილისაც რომელიც უკვე ცენტრალური გზის შემდგომ დაიყრება შიდა გზებზეც ცენტრალური გზები მაქსიმალურად ცდილობდით რომ ყველგან გაწმენდილი ყოფილიყო დარჩენილია მეორადი ქუჩები, ჩიხები, შესახვევები, აქაც მიმდინარეობს სამუშაოები, თუმცა გარკვეულ პრობლემებს ვაწყდებით. ეს არის ავტომობილები, რომელიც ქუჩაში არის დაყენებული და ტექნიკა უბრალოდ ვერ შედის და ვერ ახორციელებს სამუშაოებს, ეს გარკვეული პრობლემებია და მე მესმის იმ ადამიანებს, სადაც ჯერ ვერ მივედით იმ კონკრეტულ ქუჩებზე, ჩიხებში, შესახვევებში, მეგობრებო, დაახლოებით 750-მდე ქუჩა შესახვევი და ჩიხი არის წნეთი, დაბახმელა, კიკეთი, კვესეთი, კოჯორი. თუმცა აქაც, რა ვიცი, თუ იქნება მხარდაჭერა და დახმარება, ძალიან ადლობლები ვიქნებით, მეგობრებო. ეხა საკუთარი სახლის წინ ადამიანმა რო გაწმინდოს თვითონ, მე მგონი ეს პრობლემას არ წარმოადგენს და ჩვენთვის ეს ძალიან დიდი დახმარება იქნება. საკუთარი სახლის წინ რომ ადამიანები წმენდნენ დითოლობას, თოვს უпростоრად და ცდილობენ გასუფთავებას, ამის მაგალითი არის ეს ადამიანიც, რომელიც ახლა წმენდს სწორედ შიდა გზას, თუმცა მოქალაქეები საუბრობენ რომ მნიშვნელოვანი იქნება აქ უკვე უფრო მძიმე ტექნიკით დახმარება და ასევე ტექნიკური მარილის დაყრა, რომელიც მისცემს შესაძლებლობას დაბალი განვალობის ავტომობილებს რომ ჩავიდნენ თქვათ ცენტრალურ ადგილას, მაღაზიებამდე და მოიმარაგო როგორც თავად გვეუბნებიან ური მაინც ისინი ამდრომდელოდებიან შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებს, თუმცა ყველაზე მეტად მაინც იმედოვნებენ, რომ ბუნება შეუწყობთ ხელს და უამინდობა აღარ იქნება მომდევნო დღეებში, რაც მათ გადაადგილების საშუალებას მისცემს, მანამდე კი სურათი აქ უკვე მეხუთე დღეა უცვლელია. მადლობა ნიკა საჯაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი უკრაინაში განვითარებული მოვლენები, რუსი სამხედროები იყინებიან ცივი ამინდის შესაბამისი აღჭურვილობის არქონის გამო. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. პენტაგონის ცნობით ამას ემატება რუსულ ძალებს შორის საკვებისა და საწვავის დეფიციტი. დამწვავებულია ლოჯისტიკა. ამასთან მედია საშუალებების ცნობით თუ უკრაინელები კონკრეტულ ადგილებში მიღწევებს შეინარჩუნებენ რუსი